მოგესალმებით, ეთერში გაეროსკოპო ორი შეთახმების საქართველოს ქსელის რუბრიკა Way to Sustainability, იგივე გზამ გრადობისკენ, რომელიც დაფინანსებულია შვედეთის მიერ. მე ვარ სალომე ზურაბიშვილი და ტრადიციულად წარუძღვები გადაცემას. დღევანდელ რუბრიკის თემა გაეროს მდგრადი განვითარების დღის წესრიგის შესრულების პროგრესია საქართველოში. განვიხილოთ ბიზნესის წვლილს მიზნების განხორციელებაში. გამომდინარე იქიდან, რომ წელს გადაცემაში არ გვისაუბრია გაეროს მდგრადი განვითარების დღის წესრიგზე, პირველ რიგში მიზნების მოკლე მიმოხილვა შემოგთავაზებთ. მდგრადი განვითარების 17 მიზანი გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ 2015 წელს დაამტკიცა და მისი შესრულების ვალდებულება გაეროს წევრმა ყველა სახელმწიფომ აიღო. დღის წესრიგის მიზანია უზრუნველყოს მსოფლიოს ქვეყნების მდგრადი განვითარება ხუთი ძირითადი მიმართულებით: ადამიანები, პლანეტა, კეთილდღეობა, მშვიდობა და თანამშრომლობა. 2023 წელს გაეროს გენერალურმა მდივანმა მსოფლიოში მიზნების შესრულების პროგრესი შეაჯამა, სადაც აღნიშნა, რომ დასახული ამოცანების მხოლოდ 15% არის შესრულებული. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ შარშან გამოქვეყნებულ ანგარიში საქართველოს პროგრესიც არის წარმოდგენილი და 66 ქვეყანას შორის ჩვენი ქვეყანა 42 ადგილზე არის მდგრადი განვითარების მიზნების შესრულებით. ამასთან 2024 წელი ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ივლისის თვეში საქართველოს მდგრადი განვითარების მიზნების შესრულების პერიოდული ანგარიშის წარდგენა უწევს გაეროში. აღნიშნულ პროცესს ნებაყოფლობითი ეროვნული მიმოხილვა ეწოდება და 4 წელიწადში ერთხელ იმართება. სახელმწიფოს პროგრესის შეფასებასთან ერთად მნიშვნელოვანია შევაფასოთ კომპანიების წვლილი მიზნების შესრულებაში. სწორედ ამ მიზნით 2023 წელს გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელმა EY საქართველოსთან თანამშრომლობით კვლევა განახორციელა და შეაფასა ბიზნეს სექტორის აქტივობა 17 მიზნის მიმართულებით. რა შედეგები გამოავლინა კვლევამ, როგორ არის ჩართული ბიზნეს სექტორი ჩვენი ქვეყნის სოციალურ, გარემოსდაცვით და ეკონომიკურ განვითარებაში, ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ დღეს. ჩვენთან ერთად არის ნინო ესაკია, EY საქართველოს საჯარო და სახელმწიფო სექტორის პრაქტიკის ხელმძღვანელი. ნინო, მოგესალმებით. მოგესალმები, სალომე. დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხარ. პირველი კითხვა იქნება შემდეგი: რას გულისხმობს ეს კვლევა? რატომ ჩავატარეთ? რა მისანს ემსახურებოდა და რა მეთოდოლოგია გამოვიყენეთ ამ კვლევის ჩასატარებლად? დიდი მადლობა სალომე მოწვევისთვის და ამ თემით და ამ კვლევის გაშუქებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა არის, როგორც ჩვენ თავში აღნიშნე, ხომ? რადგან მსოფლიომ საკმაოდ ამბიციური გეგმები დაისახა 2030 წლისთვის და მნიშვნელოვანია ზუსტად რომ ჩვენ დროის ნახევარი განვლე და საშუალება ქონდა შეგვეფასებინა ეს პროგრესი გლობალურად, ლოკალურადაც, ასევე შეგვეფასებინა კერძო სექტორის კონტრიბუცია და პროგრესი ამ მიზნების მიღწევასთან მიმართებაში, ასე რომ კვლევა გახლავთ საკმაოდ უნიკალური, ასევე პირველი პრეცედენტი არის ზოგადად საქართველოში კერძო სექტორის ჩართულობის პროგრესის და კონტრიბუციის შეფასებისა. ამრიგად ძალიან დიდი მნიშვნელობის გახლავთ. როგორც გითხარით, ნახევარი გავიდა, საკმაოდ ისეთი პერიოდი არის, შეგვიძლია უკვე შევაფასოთ ეს პროგრესი. და როგორც შენახსენე, 66 ქვეყანას შორის საქართველოს საკმაოდ კარგად გამოიყურება, 42 ადგილზე გახლავთ და დაახლოებით 17 მიზნიდან 5 მიზანი მიმართ უკვე საკმაოდ პროგრესი გვაქვს. თუმცა არის 12 მიზანი, რომლის მიმართაც სტაგნაციას განვიცდით და ეს სტაგნაცია. ხო, ზოგ შემთხვევაში გვაქვს ასევე სამწუხაროდ უკუსლა და მინდა გითხრათ, რომ ეს უკუსლა, ამ უკუსლას ჩვენ ხედავთ არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად გლობალურად. COVID პანდემია და რეგიონულმა გეოპოლიტიკურმა სიტუაციამ საკმაოდ დიდი ზეგავლენა მოახდინა მიზნების მიმართ მიღწევის პროგრესში, არა მარტო საქართველოში, გლობალურადაც. ჩვენ ხედავთ ტენდენციას, რომ ეს ინერცია შენელდა COVID პანდემიის და ამ გეოპოლიტიკური რეგიონული სიტუაციის შემდეგ და კიდევ უფრო ამბიციურად გვესახება ამ მიზნების მიღწევა დღეს. თუმცა ნახევარი დროის არის დარჩენილი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველა გავერთიანდეთ, გავიაზროთ ეს პასუხისგებლობა, გავიზიაროთ ერთად და
ერთად დავდგეთ, კერძო სექტორი, საჯარო სექტორი და ამ შევასრულოთ ყველაფერი, ვიმოქმედოთ იმისთვის, რომ მიზნებს მივახციოთ. რაც შეეხება ახლა კვლევას და თქვენს კითხვას მეთოდოლოგიის ნაწილს. მეთოდოლოგია რამოდენიმე ნაწილს მოიცავდა. ჩვენ ჩავატარეთ რაოდენობრივი კვლევა, რაოდენობრივი კვლევის ფარგლებში ასობით წამყვანი ლიდერი კომპანია გამოვიკითხეთ სხვადასხვა სექტორის წარმომადგენელი საქართველოში. ასევე გვქონდა სიღრმისეული ინტერვიუები, როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლებთან, ლიდერებთან, სხვადასხვა სექტორის, ასევე ჩვენ რადგან გვინდოდა, რომ მოგვეცა საკმაოდ დიდი რაოდენობა კერძო სექტორისა საქართველოში, ამიტომ ასოციაციების, ბიზნეს ასოციაციებიც გამოვიკითხეთ, მათთან ჰქონდა სიღრმისეული ინტერვიუები, წამყვან ბიზნეს ასოციაციებთან ერთად, ასევე ჩვენ ვესაუბრეთ ინვესტორთა საბჭოს, გლობალური შეთანხმების ქსელს, ასევე მდგრადი განვითარების მისნების ეროვნულ საბჭოს და შესაბამისად მოვისმინეთ მათი ხედვები პროგრესთან დაკავშირებით, ასევე იმ ბარიერებთან მიმართებაში, რა ბარიერებს აწყდება კერძო სექტორი ამიზნების მიღწევასთან მიმართებაში და ასევე მოვისმინეთ მათი ხედვები, თუ რა შეიძლება გაკეთდეს 2030 წლისთვის ამიზნების მისაღწევად. აი, უფრო შინაარსში რომ ჩავიდეთ, ძალიან რთული ვითარება გვაქვს დღეს საქართველოში, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია მაინც რომ ვისაუბროთ გაეროს მდგრადი განვითარების დღის წესრიგზე, იმიტომ რომ ეს მიზნები არის სიღარიბის აღმოფხვრა, გენდერული თანასწორობის მიღწევა, კლიმატის ცვლილების დაძლევა, როგორც ასეთი ენერგოეფექტურობა, განახლებათ ენერგიებზე გადასვლა, ისეთი საკითხებია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარებისთვის. აი, რა მიმართულებები არის, სადაც ბიზნესი უფრო მეტ ყურადღებას აქცევს თავისი საქმიანობის ფარგლებში და ითვალისწინებს თუნდაც მაგალითად ეკონომიკური ზრდის მიმართულებას და ინკლუზიურობას, ვთქვათ, თავის ოპერაციებში და არა, ვთქვათ, ცალკე საქმიანობაში, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე რაღაცნაირად, რომ კორპორაციული მდგრადობა ცალკე საქმიანობათაც არის ხანდახან აღქმული ბიზნეს სექტორის მიერ. თუმცა ჩვენ ახლა გვაინტერესებს, რამდენად ბიზნესის ძირითად საქმიანობაში არის გათვალისწინებული მდგრადი განვითარების დღის წესრიგი. აი, რა გამოავლინა კვლევამ? ეს იგი, სალომე, როგორც ვიცით, ბიზნესი გახლავთ და კერძო სექტორი არამარტო საქართველოში, მსოფლიოში ქვაკუთხედი ეკონომიკური განვითარების, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ზუსტად ყველა სექტორში და ყველა მიზანთან მიმართებაში. ამდენად მნიშვნელოვანი არის ზუსტად ეს ინკლუზიურობა, კერძო სექტორის ჩართულობა და მათი აქტიური მონაწილეობა ამიზნების მიღწევაში. ძალიან სწორად ახსენე, რომ ეს მიზნები არის ურთიერთ ასევე დაკავშირებული. ჩვენ იმ ბიზნეს ლიდერებს, ვისაც ვესაუბრეთ, და სხვათა შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბარიერი, რომელსაც ისინი ასახელებენ, ეს არის ცნობადობა. და ცნობადობასთან მიმართებაში, ზოგადად მთლიან შეფასებას თუ ავიღებთ, 59% კერძო სექტორის წარმომადგენლებს ჰქონდათ ინფორმაცია და ფლობენ ინფორმაციას მდგრადი განვითარების მიზნების შესახებ. თუმცა ეს ცნობადობაც ახლა ორ ნაწილად იყოფა. თავად ის ნაწილი, როდესაც მსმენია და ვიცი მიზნების შესახებ, თუმცა გათვითცნობიერებული რამდენად მაქვს თითოეული მიზანი, იმიტომ რომ ამ მიზნის მიმართ ასევე არის ის ინდიკატორები, რომლითაც უნდა ვზომოთ ეს ამა თუ იმ მიზნის მიღწევა, რამდენად გვაქვს ეს გათვითცნობიერებული მართლაც ჩვენს პოლიტიკებში და პრაქტიკებში, რამდენად გვაქვს ინტეგრირებული და შემდგომ რამდენად ვზომავთ, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ. შესაბამისად, რომელი მიზნები გამოიკვეთა ყველაზე უფრო პოპულარული, როგორც მოგახსენებთ, მთლიანობაში რო ავიღოთ ჩვენ ასევე სექტორულად გავაანალიზეთ ეს მიზნები, კერძო სექტორმა დაასახელა SDG 5, ანუ მეხუთე მიზანი, რომელიც გენდერულ თანასწორობას ეხება, დაასახელა მიზანი 8, რომელიც ეკონომიკურ განვითარებას და ღირსეულ დასაქმებას მოიცავს და ასევე მესამე ადგილზე გახლავთ ხარისხიანი განათლება, მდგრადი მიზანი 4. ეს იყო მათთვის პრიორიტეტული ის მიზნები, რომლებზედაც მუშაობენ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ იგივე ცნობადობის თემასთან რო დავაკავშიროთ ეს საკითხი, ხო? მაგალითად, საკვები ინდუსტრიის სექტორს თუ ავიღებთ, 60-მა% ამ სექტორის წარმომადგენლებისა დაასახელეს, რომ მათ კარგად ჰქონდათ გათვითცნობიერებული თუ რა იყო მდგრადი განვითარების მიზნები და ჰქონდათ ინტეგრირებული თავის ბიზნეს პროცესებში და პოლიტიკაში
პოლიტიკებში, თუმცა რომ ვთხოვეთ დაესახელებინათ თუ რომელი კონკრეტულ მიზანს ემსახურებოდა მათი კომპანია, ხო? მხოლოდ ამ გამოკითხული კომპანიების 3%-მა შეძლო დაესახელებინა მდგრადი განთარების მიზანი 2, რომელიც შიმშილის აღმოფრას ეხება, ხო? ამდენად ზუსტად აი ეს სურათი გვაჩვენებს, რამდენად დიდი ნაპრალია ზუსტად იმ ცნობადობას და ცნობიერებას შორის, რაც კერძო სექტორს აქვს. კერძო სექტორი ვის ასახელებს მის ძირითად პარტნიორად, როცა მდგრადი განვითარების მიზნებზე საუბრობს? აი მაგალითად, ხარისხიანი განათლების მიღწევაში ვინ წარმოუდგენია, ვინ უნდა ედგას გვერდში, რომ ეს მიზანი მიაღწიოს, როგორც თავის ძირითად ოპერაციებში, ასევე ჩვენს ქვეყანაში? სხვათა შორის, ერთ-ერთ გამოწვევად, რაც კერძო სექტორმა დაასახელა, ეს გახლავთ ინფორმაცია, კომუნიკაცია და კერძო საჯარო თანამშრომლობა. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდ მზაობას გამოთქვავენ კერძო სექტორის ლიდერები, რომ ჩაერთონ საკმაოდ აქტიურად ამ პროცესში, ასევე აღიარებენ, რომ მათ ესაჭიროებათ გარკვეული გეზის მიცემა, მიმართულების მისცემა და დახმარება ამ კუთხით, და ზუსტად აი ეს კერძო საჯარო თანამშრომლობა, რომელიც ამას უზრუნველყოფს, რომ ერთად გავერთიანდეთ და ერთად შევძლოთ ზუსტად მიზნების მიმართ სვლა, აი ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რასაც ასახელებდი, ხო? რომელი სექტორები არის მნიშვნელოვანი, რომ ამ პროცესში ჩაერთონ? იმისთვის, რომ მივახციოთ დღის წესრიგს, აღმოფხვრათ სიღარიბე საქართველოში, შიმშილი დაუძლიოთ, ხელი შევწყოთ ხარისხიან განათლებას, გენდერულ თანასწორობას და გარემოსდაცვის სხვადასხვა ასპექტებსაც. რა არის მნიშვნელოვანი, ვინ უნდა იყოს ჩართული? როგორც გითხარი, კერძო სექტორმა დაასახელა ძალიან აქტიური თანამშრომლობის მოთხოვნა საჯარო სექტორიდან. ანუ ამ შემთხვევაში, მაგალითად, თუ ვსაუბრობთ მეოთხე მიზანთან, ხო, ხარისხიან განათლებასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, დაასახელეს განათლების სამინისტრო, მაგალითად, ჯანდაცვის მიმართულებას ვესახელეთ და ვესაუბრეთ და მათ სამინისტრო დაასახელეს, მაგრამ თავად აი ამ პლატფორმის შექმნა, სადაც საშუალება ექნებათ, რომ პერმანენტულ რეჟიმში გაუზიარონ თავიანთი მოსაზრებები ამა თუ იმ მიზნის მიღწევასთან მიმართებაში, ასევე რომ საჯარო სექტორმა გაითვალისწინოს კერძო სექტორის მოთხოვნები და საჭიროებები მათ პოლიტიკურ დაგეგმარებაში და დღის წესრიგში, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მათ დაასახელეს, რომ კარგი იქნებოდა, მიუხედავად იმისა, რომ გაერთიანებული არიან ისინი სხვადასხვა ასოციაციებში, წამყვან ასოციაციებში, რომელიც მე თქვენ დაგისახელეთ, თუმცა ეს საჯარო კერძო თანამშრომლობის სამთავრო პლატფორმა, სადაც ექნებოდა საშუალება არა მარტო ასოციაციებს, და შეიძლება შემთხვევაში ვიცით, რომ ასოციაციები მონაწილეობენ ხოლმე ამ პლატფორმაში, თავად კერძო სექტორს ჰქონდეს ხმა, რომ მათი ხმა მოისმინოს ასევე მთავრობამაც და გაითვალისწინონ მათი დღის წესრიგი პოლიტიკურ დღის წესრიგში. რა თქმა უნდა, სხვა სექტორების, მაგალითად აკადემიური დაწესებულებების, არასამთავრობო ორგანიზაციების როლიც ძალიან მნიშვნელოვანი, მედიის როლი ძალიან მნიშვნელოვანი არის მდგრადი განვითარების მიზნების მიღწევაში. ამასთან მაინტერესებს, რა გამოწვევებს ხედავენ კომპანიები, ან რა წამახალისებელი მექანიზმები არსებობს საქართველოში დღეს, რომ ხელი შეუწყონ კომპანიების აქტივობას მდგრადი განვითარების მიზნების შესრულების მიმართულებით? კოლევის დროს ჩვენ ბიზნეს ლიდერებმა გაგვიმხილეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი მზად არიან ამ პროცესში აქტიური მონაწილეობისთვის, თუმცა დავინახეთ, რომ სულ რამოდენიმე კომპანია, ვისაც მართლად გაცვით, თქვათ, ცნობიერებული აქვს მდგრადი განვითარების მიზნები, ძირითადი წამყვან როლს მაინც ასრულებს ამა თუ იმ ინდივიდუალური კორპორატული პასუხისგებლობის, ანუ თავად ლიდერ ის კორპორატიული პასუხისგებლობა და მათი, ასე ვთქვათ, წამყვანი როლი თავის ბიზნეს ოპერაციებში, მდგრადი განვითარების ბიზნესის ინტეგრაციისა და გაზომვისა, ხო? ის რამოდენიმე გამოწვევა, რაც დაასახელა კერძო სექტორმა, რა თქმა უნდა, ცნობადობა უკვე ვახსენე და მხოლოდ 59%-მა ახსენა, რომ ცნობადობა ჰქონდა მდგრადი განვითარების მიზნებთან მიმართებაში. გახლავთ ასევე საინფორმაციო კამპანიების აქტიური წარმოება და სხვათა შორის, როდესაც საუბრობთ აქტიურ კამპანიებზე, თქვენ სწორად ახსენეთ მედიის ჩართულობა და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობა, იმიტომ რომ ეს მიზნები თავად ერთმანეთთან
მიმართან ისი არიან დაკავშირებული და საჯარო და კერძო სექტორი იმდენად ერთად უნდა იდგეს ამა თუ იმ მიზნის ირგვლივ, რომ ყველას ჩართულობა, მათ შორის მედიის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ შესაბამისად იმ შვიდ წელში, რომელიც გვაქვს დარჩენილი, საკმაოდ აქტიური კამპანიები თუ დაიგეგმებოდა თავად ცნობადობასთან მიმართებაში ძალიან კარგი იქნებოდა. ასევე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელსაც ასახელებენ, არის წამახალისებელი მექანიზმების არსებობა. იმიტომ რომ შე შემთხვევაში ჩვენ ვიცით, სხვადასხვა ზომის კომპანიები გამოვიკითხეთ, დიდი, საშუალო და მცირე, ბიზნესი მაინც მოგებაზე ორიენტირებული არის და ხშირ შემთხვევაში მათი პირდაპირი ინტერესი არ არის, რომ ასე ვთქვათ, გაითავისონ და თავიანთ კორპორატიულ მდგრადობის ნაწილში ჩართონ ეს მიზნები. შესაბამისად, ასეთი წამახალისებელი ინსტრუმენტების არსებობა ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა. ზუსტად ის საჯარო კერძო თანამშრომლობა ხელშეუწყობდა იმ წამახალისებელი მექანიზმების გაზიარებას კერძო სექტორის მხრიდან, რომელიც აქტიურად ჩართავდა კერძო სექტორს ამ ნაწილში, ხომ? ასევე, რაც მნიშვნელოვანი თემა დასახელდა კერძო სექტორის მხრიდან, ეს გახლავთ უნარები, ანუ უნარები, რომ ამოიცნონ შესაბამისი მიზნები, გააკეთონ სწორი პრიორიტეტიზაცია მიზნების, ინტეგრირება გააკეთონ თავიანთ ბიზნეს გეგმებში და მერე უკვე გაზომო. და სხვათა შორის ერთ-ერთი ასევე გამოწვევა ზუსტად გაზომვის არცოდნის ნაკლებობა და ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ ისეთი სახელმძღვანელო შევთავაზოთ კერძო სექტორს, რომ სწორი პრიორიტეტიზაცია გააკეთონ და დროდადრო ყოველწლიურად მინიმუმ ზომონ თუ რა პროგრესი აქვს ამა თუ იმ შერჩეულ მიზანთან მიმართებაში, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. აი, თავის როლს ჩვენ ბოლო კითხვა თქვენთან იქნება. თავის როლს როგორ ხედავს ბიზნეს სექტორი დღის წესრიგის შესრულებაში? როგორც აღნიშნეთ, მსოფლიოში მხოლოდ 15% მიზნების არის შესრულებული, როგორც ასეთი, და ძალიან ბევრი არის გასაკეთებელი. ქართული კომპანიები თავის როლს როგორ ხედავენ ამ პროცესში და რამდენად სჯერათ იმისი, რომ 2030 წლის დღის წესრიგი შესრულდება, როგორც საქართველოში, ისე მსოფლიოში? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის. შენ უკვე ახსენე, რომ გლობალურად მხოლოდ 15% მიზნებისა არის პროგრესის ეტაპზე და მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ეს რიცხვი წარმოადგენს ცოტა მეტს, 29.5%. როგორც გითხარით, 5 მიზნის მიმართ უკვე საკმაოდ პროგრესი გვაქვს და ასევე აღნიშნე, რომ კერძო სექტორი საკმაო მზაობას გამოთქვამს, რომ უფრო აქტიურად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში და ახლობით 74%-მა გამოკითხული კომპანიების დაასახელეს, რომ მათ სჯერათ რადი განვითარების მიზნები არიან მზად, რომ აქტიურად ჩაერთონ ამ პროცესში. ასევე სხვადასხვა პროცენტული გადანაწილება, როგორც კერძო სექტორის ზომის, ასევე თავად ინდუსტრიების მიხედვით. და სხვათა შორის ერთ-ერთი კითხვა ეხებოდა, რამდენად ვთქვათ, თვითონ აკეთებენ, საკმარის აკეთებენ თავიანთი კომპანიის აქტიური ჩართულობისთვის და რამდენად თავად ინდუსტრია აკეთებს, მათი ინდუსტრია საკმარის რადი განვითარების მიზნებისთან მიმართებაში და რა თქმა უნდა, აი აქ მოითხოვენ უფრო მეტ აქტიურ ჩართულობას თრად განვითარების მიზნების მიღწევასთან მიმართებაში. ნინო, მადლობა დიდი, ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. დარწმუნებული ვარ, კიდევ შესაძლებლა ექნება ბიზნეს სექტორის წარმოადგენლებს, ბიზნეს ასოციაციებს, რომ უფრო დეტალურად მოისმინონ ჩვენი კვლევის შედეგები. მე იმეც ვიტოვებ მაინც, რომ ჩვენ არ შეგვექმნება ხელოვნური ბარიერები, სადაც რთული არის დღის წესრიგის შესაცვლელად და არც ბიზნესს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, არც მედიას არ შექმნება კიდევ ზედმეტი ბარიერები, რომ ამ 17 მიზანს მივახციოთ 2030 წლისთვის. კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენი დღევანდელი რუბრიკა კი ამით დასრულებულია, ჩვენ მომდევნო კვირას შევხვდებით.